შესაძლებლობა არის. McDonald's-ის მეოთხე რესტორანი თბილისში ტრაფიკების ახალი ობიექტი წერეთლის გამზირზე გაიხსნა. შენობას განსაკუთრებული დიზაინი აქვს და ის McDonald's-ის ყველა სხვა რესტორნისგან განსხვავებულია. წერეთელზე McDonald's-ის მომსახურებით სარგებლობა ავტომობილიდან გადმოუსვლადაც შეიძლება. აქ 100-ზე მეტი მოქალაქეა დასაქმებული. ულოცავ იმ 100-ზე მეტ ადამიანს, რომელიც დღეს აქ დასაქმდა. და ბუნებრივია მე ამით მაყოფილი ვარ, თუმცა რა თქმა უნდა, უკმაყოფილო ვარ ჯერ და ყველა ჩვენთაგანი, იმით რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს და მიხარია რომ ის გეგმები, რომელზეც საუბრობთ, ამ კონკრეტულ შემთხვევაში McDonald's-ის გაფართოებას, სხვა უბნების მოცვას ითვალისწინებს, შესაბამისად დამატებით კიდევ 500-დან 700-მდე თბილისელის დასაქმებას ითვალისწინებს. ჩვენი მთავარი პრიორიტეტია ქალაქის ყველა უბანმა თანაბრად იზნოს სიკეთე და თანაბრად ნახოს სარგებელი. თუ ჩვენ ამას მივახცევთ მხოლოდ თანამშრომლობით ბიზნესთან, თანამშრომლობით სხვა სახელმწიფო უწყებებთან და მუდმივ კომუნიკაციაში ჩვენ საზოგადოებასთან. კარგად გვესმის, რამდენ ადამიანს უჭირს ჯერ კიდევ, რამდენი ადამიანია დაუსაქმებელი და რამდენად მნიშვნელოვანია ჩვენი საზოგადოებისთვის თითოეული ახლად შექმნილი სამუშაო ადგილი და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ქვეყანაში იქმნება ეს სამუშაო ადგილები, ბევრი რამ კეთდება, მაგრამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ თითოეულმა ჩვენმა თანამოქალაქემ უფრო მეტი სარგებელი ნახოს ქვეყნის განვითარებისაგან.